მხედართა ძველი სიმღერა. მიტომ გაგზარდა დედამა მისთვის გვეთყოდა ნანასა. ტანზე აბჯარი ავისხათ, მუდამ ვლესავდეთ დანასა, რომ შის ვუგდებდეთ გულშია, მეზობელს მეტი ჩარასა არ ვაქელინოთ სამშობლო, მეტოქეს ათას გვარასა. გამოვეთხოვეთ ნათესავთ ცოლშილს და თავის ყანასა, სიკვდილს სიცოცხლე აღვუთქვით და პირი სისხლით ბანასა. ცოცხალის თავით ვერ მივცემთ მტერს თავის მიწის ღალასა. გააზრდისღა კიდევ მშობელი ვაჟკაცებს ჩვენის თანასა. სამშობლოსათვის სიცოცხლეს ისევ წვავთ როგორც ჩალასა. ვწყდებით გულ დამშვიდებულნი და თანაც მღერით ამასა. მშობელი მოკვდეს, რა უშავ, შვილები რჩება მამასა. კიდევ ექნება ფრთეები ამ წუთი სოფლის ჯარასა. კარგის მამიშვილს წესია მტერიც უფრთხება კვალადა. ხვალდაზე გვერვინ გახბედავს შინ შემოგვეჭრას ძალადა. ყველას ისაძლევს სიცოცხლეს ვინაც არაგდებს ჩალადა. ცოცხლები არვის დაუთმობთ მშობელი მიწის ღალასა. სიკვდილს აღუთქვით სიცოცხლე და პირი სისხლით ბანასა. აბა თუ გახსრდის მშობელი ვაჟკაცებს ჩვენის თანასა, სამშობლოს არ ვისწავართმევთ. ჩვენს ნურვინ შაგვეცილება, თორემ ისეთ დღეს დავაყრით, მკვდარსაც კი გაეცინება. არ მივცემთ სხვასა სამშობლოს ჩვენი სოცხალის თავიდა. უკან ვერ დაგვახეინებთ მისთვის ნაძღვენი შხამითა. მტრისაკე მივიზიდებით, რომ გავწყდეთ როგორც ლომები. ჩვენს ზურგს ვერ ნახავს მეტოქე, რომ გვნახო მოგეწონები. შვილებს საზღაპრო თექნება ჩვენი ბრძოლა და ომები. არ მივცემთ მტერსა სამშობლოს, გულში დავიცემთ დანასა. არ მივცემთ უცხო ტომისას თავის მამულის ღალასა. ესევ ასავლონ დედებმა შვილთროს ეტყვიან ნანასა. გაზრდის ღა კიდევ მშობელი ვაშკაცებს ჩვენის თანასა.